მოგესალმები, დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი გულშევს, მე კი მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძეა. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ნერვულ პრობლემებზე, თუ რა გართულება შეიძლება დაუტოვოს ნერვული გართულება კორონავირუსმა ვირუსის დროს ადამიანებს, როგორ უნდა მოვიქცეთ ვირუსის დასრულების შემდეგ, როდის უნდა მიმართოთ ექიმს. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს კლინიკა მეთჰორმონის მიერ მოწვეული ექიმი ნევროლოგი ანი ჩიქობავა. მოგესალმებით, ქალბატონო ანი, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, ჩემთვისაც ძალიან სასიამოვნოა თქვენს განაცემაში მონაწილეობის მიღება. ქალბატონო, თავდაპირველად რომ დავიწყოთ, აი კორონავირუსის გავრცელების შემდგომ თუ გაიზარდა და რამდენად გაიზარდა თქვენთან, ასე ვთქვათ, მომართვა ნერვული პრობლემებით მომართვა. კორონავირუსის შემდგომ გაიზარდა კი არა გასამმაგდა ნევროლოგიური ჩივილებით პაციენტების მომართვა და მე შემიძლია ვთქვა, რომ 10 პაციენტიდან რომელიც მოდის, სადღაც 8-ს მაინც გადატანილია კორონავირუსი და იმის გამო გამწვავებული ნერვული სისტემის ამ თუ ესა თუ ის დაავადება. ცირთადად აი რა ნერვოლოგიური პრობლემებით მოგმართავენ ხოლმე ამ პერიოდში, ამ ვირუსის დროს? ვირუსის მწვავ პერიოდის ერთადერთი თუ ტელეფონი თუ მართავ და მაგაზეც მერე გვექნება ალბათ საუბარი, მაგრამ გადატანის შემდგომ უკვე მწვავდება ყველა ის დაავადება, რომელიც მანამდე ჰქონდათ პაციენტებს. თუ კი ეს იყო შაკიკი, შაკიკი მწვავდება, თუ კი ეს იყო რადიკულიტი, რადიკულიტი მწვავდება, ასე ვთქვათ, თუ კი ეს იყო ემოციური დატვირთვა, ესეთი აფექტური და შფოთვითი აშლილობები, შფოთვითი აშლილობა იწყება, ზოგჯერ სულ არ არის და მეხსიერების პრობლემები იწყება, ნუ ყნოსვა, გემოვნების დაქვეითება, ესეც ნერვული სისტემის გართულება. ანუ რამდენად მოქმედებს კორონავირუსი, ახალი კორონავირუსი ნერვულ სისტემაზე? ანუ მოქმედების თვალსაზრისით როგორ არის? მოქმედების თვალსაზრისით მე შეიძლება ვუთხრა ჩვენ მოსახლეობასაც, რომ კორონავირუსი მარტო ფილტვებზე მოქმედი დაავადება არ არის და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და რთული გართულებები შეიძლება მოყვეს ნერვული სისტემის მხრივ. რა სიმპტომები თვლინდება COVID-ის დროს ნერვული პრობლემები? აი ძირითადად რა სიმპტომი შეიძლება რას მივაქციოთ ყურადღება? როგორ უნდა მივხვდეთ, რომ უკვე პრობლემა გვაქვს ნერვული? მწვავე პერიოდში ძირითადად ეს არის უხალისობა, უხასიათობა, ძილის დარღვევა და ყნოსვის და გემოს დაქვეითება. საოცარია ის, რომ მწვავე პერიოდში შფოთვა, მოუსვენრობა უფრო ნაკლებია და მცირდება, ეს გარკვეული მეტაბოლური ცვლილებების გამო ხდება, მაგრამ მწვავე პერიოდის დამთავრების შემდგომ უკვე ყველაზე მეტად გამოხატული ეს არის მეხსიერების დაქვეითება, თუ ამას დროზე ვერ ჩაერთვეთ უფრო მეტხანს გრძელდება, თუმცა ესეთი კატასტროფული და საშიში არ არის. გაღიზიანებადობა საკმაოდ მატულობს, გაღიზიანებადობა და ოჯახის წევრები სავარაუდოდ უნდა იყვნენ ამისთვის მზად, რომ ერთმანეთს რაღაცა ანგარიში გაუწიონ ესეთ დროს, იმიტომ რომ პატარა რაღაცაზეც კი ფეთქდება უკვე, რაზეც ადრე არ ფეთქდებოდა ადამიანი. ეს უშუალოდ COVID-ის პერიოდში? COVID-ის პერიოდში, არა, დამთავრების მერე. COVID-ის პერიოდში ესეთი არ არის, ეს პირველი 14 დღეზე მაქვს ლაპარაკი. ძალიან მწვავდება ეს, აი გემოვნების შეცვლა, ძალიან ბევრს შეეცვალა გემო. ზოგმა ძალიან მარტივად გადაიტანა, COVID-ი არაფერი არ ქონია, მაგრამ ატყობს, რომ გარკვეული დროის შემდგომ, 3 თვის შემდგომ, სიტუაციის შემდგომ საკვებისადმი სხვა დამოკიდებულება შეიცვალა მკვეთრად, გემო შეიცვალა, არის გარკვეული საკვები, რომელსაც ვეღარ იტანე და აღარ ჭამე, რომელიც შეიძლება მანამდე უყვარდათ, და გარკვეული ყნოსვის გამძაფრება შეიძლება იყოს არა ზოგადად ყველა სუნებზე, არამედ გარკვეულ სუნებზეც. კი ბატონო. აი, შესაძაც გავიგებთ, რომ ვირუსი დაგვიდასტურდა, ხშირად არის, რომ უკვე პირველივე, ასე ვთქვათ, მოქმედებს ადამიანზე, რომ გაიგებენ, რომ COVID-ი აქვს. ამ დროს, ანუ პრევენციის მიზნით შეიძლება რაიმე მოვიმოქმედოთ, რომ ნერვული სისტემა დავიცვათ და არ გართულდეს უკვე გაგებიდან, ანუ ზოგზე მაშინე მოქმედებს, როგორც მოსახლეობა ამბობს. კი, რა თქმა უნდა, და ბოლო კვლევები ცოტათაშორის აღმოჩნდა, რომ ის ადამიანები, რომელსაც უფრო ახასიათებს შფოთვა და რომელიც უფრო ემოციურია, უფრო მძიმედ გადააქვთ ასეთ პაციენტებს თვითონ ვირუსიც.
Да, ма არის კვლევები, სადაც გამოვლინდა გარკვეული ნივთიერებები, გარკვეული წამლები, რომელიც საკმაოდ კარგად მოქმედებს არა მარტო ფოთვაზე, არამედ მნიშვნელოვნადაც ამცირებს კოვიდის გართულებებს. Ну, ესეთი არის ფლუქსეტინი, ფლუქსამინი, ეს არის ჩვენთან შემოდის ფევარინის სახელწოდებით, ძალიან კარგი პრეპარატია. Амазе ექიმებთან ჩვენ ქონდა უკვე მოხსენებები და კონფერენციები და ალბათ კიდევ გაგრძელდება და ეს ავარაუდოთ ექიმების დასანიშნია, თუმცა შესაძლებელია 50 მილიგრამი ნახევარი ტილას ნახევარი საღამოს, სადღაც 14 დღის მანძილზე პაციენტმა მიიღოს ისე, რომ არაფერს არ ავნებს თავის თავს. ერთადერთი ახასიათებს წნევის დაქვეითება ცოტა და იქ სადაც წნევა ისედაც დაბალია, უნდა გაკონტროლდეს სიკვდილი. მეორე რაც არის მნიშვნელოვანი, მიდის B12 ვიტამინის დეფიციტი და B12 ვიტამინის დეფიციტი შესაძლებელია ტაბლეტირებულადაც შეიცვლოს, თუმცა ნაკლებად შეიცვლება ტაბლეტი, ну ინექციის სახით თუ კი ვინმე შეუძლია. ასევე ოჯახის ჰეკიმსაც თუ კი მიმართავენ, იქ არის ის C ვიტამინი, ის თუთია, ის D ვიტამინი, რომელიც კოვიდის პერიოდში უნდა მიიღოს პაციენტმა. Ну ნერვული ქსოვილს ახასიათებს მეხსიერების გაუარესება კოვიდის შემდგომ და ამისგანაც რო დავიცვათ თავი, შესაძლებელია ესეც ვთხოვოთ ოჯახის ჰეკიმს და იქაც ჩაერთოს პრეპარატი, რომელიც მეხსიერებაზე კარგად მოქმედებს. Ту სხვა არაფერს არ ჩართავთ, ეს თევზის კონი ომეგა 3, ესეთი ფოსფოლიპიდების შემცველი პრეპარატები შეიძლება რომ დაემატოს. Ანუ ეს შეიძლება რომ ადამიანმა თვითონ ინდივიდუალურად მიიღოს, თუ აუცილებლად ექიმის დანიშნულება არის ამისთვის საჭირო. ომეგა 3-ის დასანიშნად ექიმი არ გჭირდება, C ვიტამინის დასალევად ექიმი არ გჭირდება, არც D ვიტამინის, არც თუთიისაც. არის პლუს ამას შემოსული უამრავი პრეპარატი, რომელიც კომბინირებულია ბულად ყველაფერ შეიცავს. თუთიასაც, D ვიტამინსაც, C ვიტამინსაც. თუ არა და ცალცალკე შეიძლება ავიღოთ ეს. ასევე უმეტესად ქალებში მიდის ეს, ან იმ ადამიანებში, ვისაც აქვს ანემია, რკინის დეფიციტი მიდის ძალიან ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ ნუ იშლება სისხლის ერითროციტების კოვიდის დროს და ამიტომაც ხშირად მეხსიერების დაქვეითება ანემიის გამოც არის. და რკინის პრეპარატი შეიძლება ჩაერთოს თუ მაშინ არა დამთავრებისთანავე მაინც. აი ჩვენ ვისაუბრეთ ახლა კოვიდის დროს გართულებებზე, მაგრამ არის კიდევ მეორე უკიდურესობა და პრობლემა კოვიდის შემდგომი პერიოდი, აი რა გართულებებს ტოვებს, კორონავირუსის დაბრუნების შემდეგ რა პრობლემები რჩება და აი როგორ უნდა მოიქცეთ უკვე ნევროლოგს, როდის უნდა მიმართოთ აი ეს დასრულების შემდეგ. კოვიდის დასრულების შემდგომ ძალიან ბევრს გონია რომ მარტივად გადავიტანე კოვიდი, არაფერი არ გამრთულები, ხშირ შემთხვევაში ასე არ არის. მოუმართავს პაციენტს 6 თვის შემდგომაც იმ ჩივილებით, რომელსაც დაუშვათ მე დაუკავშირდები, რომ ეს გამოიწვია კოვიდმა. ну ყველაზე უფრო ხშირად აწუხებთ ეს არის შფოთვა და ემოციური გაღზიანებადობა, რომლითაც მოდიან. თორემ მეხსიერებაზე ბევრი ეს აწუხს, თუმცა არის აუცილებელი რომ რაღაცა ჩაერთოს. შფოთვა გართულებას უკვე კონკრეტულად ნევროპათოლოგმა უნდა უმკურნალოს. ნევროლოგმა უნდა შეარჩიოს იქ უკვე იმის დამიხედვით რა ინტენსივობისა რა სახისა. მეორე შფოთვას და მოუსვენრობას გარდა აი ყველაფერი ამ ნევროლოგიურ გართულებებს შეიძლება იწვევდეს, რაც გითხარით ანემია. ანემია და ასევე ახასიათებს კოვიდს 2-3 თვის შემდგომ სისხლის შედედების კიდევ ხელახლა შეცვლა. ანუ კოვიდის დამთავრების შემდგომ მე ვურჩევდი არ არის ძვირიანი კვლევა ფიბრინოგენი, ყველა დედიმერს იკეთებს რატომ ღალს ასე ძვირიან გამოკვლევებს და არ არის საჭირო ეს ძვირიანი გამოკვლევა, უკვე რომ დავამთავრეთ და დავაბოლოვეთ ის რა იყო იმაზე ფიქრი, თავარია რა არ განვითარდეს იმაზე ვიფიქროთ. ფიბრინოგენის ანალიზი, ანუ შედედება სადღაც 2 თვეში ერთხელ გაკონტროლდეს, 2 სადღაც 6 თვის მანძილზე მაინც. თუ მაღალი ეგ რა თქმა უნდა ექიმი ჩართავს პრეპარატს. თუ არ არის მაღალი, ნუ ვიქნებით უფრო მშვიდად. შრატის რკინა უნდა გაკონტროლდეს, ანემია არის თუ არ არის, იმიტომ რომ ხშირად ამძიმებს, თუ სადღაც ზღვარზე იყო ეს ამძიმებს და შრატის რკინის დეფიციტი გვაძლევს შფოთვას
ასაც, გაღიზიანება დობასაც, თავის ტკივილსაც, თმის ცვენასაც, მეხსიერების, ანუ ბევრი რაღაცა მასზე აგებული და ძალიან მარტივი არის რკინის პრეპარატები ძვირიარღის და ჩავამატოთ შეიძლება. ასევე ძალიან მწვავდება რადიკულიტები და რადიკულიტები აი თვითონ კოვიდის დროსაც არის მთელი კუნთების ტკივილი და ეს არის იშემიური ტიპის ტკივილი, როდესაც სისხლის გამტარებლობა ქვეითდება, ითრომბება წრულწრული სისხლძარღვები და ნერვუქსოლს არ მიეწოდება კარგად სისხლი და ამ დროს აქ ყველაზე მწვავე ტკივილი, აი როგორ შეახები, ტკივილის ტკივილი როგორც ამწვავე და ცუდად ასატანი ასეთივე არის, თორე რადიკულარული ტკივილები უამრავს გამოგვივლია და ასეთი მწვავე არ არის, მაგრამ კოვიდის დროს ძალიან მწვავდება. Ну, ასეთ დროსაც თუ მიმართავენ ექიმს უკეთესია. Თუ არა და ну, იქ მარტო არასტეროიდული ანტიანთებადი არ ყოფნის და იქ ჯობია ცოტა უფრო მეტი ნახოს ექიმა, გასინჯოს და თავისი დანიშნულება მისცეს. აი ინდივიდუალურად წყვეტენ ხოლმე კიდევ პაციენტებს მინდა გკითხოთ, რამდენად შეიძლება რომ ვირუსი რო დასრულდება, კომპიუტერულ კვლევებს იტარებენ თავზე, რომ რაღაცა აი თვითონ აქვთ ეს, შეიძლება ვინმეს დანიშნულებით არ იყოს. აი ეს რამის გვაძლევს, ეს კვლევა არის საჭირო? ვთქვათ, კომპიუტერული ტომოგრაფია ტარდება მხოლოდ იმისთვის, რომ ჩვენ გამოვიკვლიოთ, წავიდა თუ არა ჩაქცევა, ანუ სისხლის გაჟონვა იყო თუ არა თავის ტვინში, ხო? ესე. ხა თუ არ არის ეს ქიმისგან დანიშნული, ეს არის მაინც დასხივება. ზედმეტი დასხივება არაფერში არ გჭირდება, მითუმეტეს კოვიდის შემთხვევაც კი. ეხა სკრინინგი, ფილტვების გადაღება, თუ კი ერთ რაღაცა იყო ცოტა მძიმე გართულებები, იქ ექიმი თვითონ ეტყვის, რომ აი ამდენ თვეში უნდა ფილტვების რენტგენი გადავიღოთ. ეხა თავის ტვინზე უმჯობესია გაკეთდეს სიზარღვების დოპლერი, ეს არის ენხოსკოპიურად გადაღება ხერხემლის სიზარღვების და თავის ტვინში შემავალი სიზარღვების, სადაც ყველაზე სქელია სიზარღვე და ყველაზე უფრო იოლად შეგვიძლია ამ კვლევით, ძვირიანი კვლევა ეს არ არის, და ვნახოთ სიზარღვის შიდა კედელზე არის თუ არა დაზიანება, არის თუ არა ამყოლი თრომბი, არის თუ არა საშიშროება. ანუ თუ მაინც ადამიანს გვინდა რომ თავი დავიმშვიდოთ, ჯობია ეს გავაკეთოთ, ვიდრე ტომოგრაფი. უფრო ინფორმატიული იქნება დოპლერი ექსტრაკრანიალური სიზარღვების, ვიდრე ტომოგრაფი. ახლა კი ძალიან გაართულა და ძალიან ბევრი გართულება მოგცა თავის ტვინთან მიმართებაში, იქ ანევრიზმებიც, იქ მოგცა ინსულტებიც, იქ მოგცა გარდამავალი იშემიების ეპიზოდებიც, მაგრამ ეს ჯობია ექიმა მართოს. და ბოლოს მინდა გკითხოთ კიდევ ერთხელ მადლობა ამ საინტერესო რჩევებისთვის, ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის. კიდევ რა რჩევა და რეკომენდაცია თუ რაიმე გამოგვჩა რომ დავამატოთ და ასევე მინდა ვისაუბროთ აცრის შიშთან დაკავშირებით, აი ბოლოს მაინც არ მინდა ისე გამოგვრჩეს ეს, რადგან ერთადერთი გამოსავალი რჩება ვაქცინაცია ჩვენს ჩვენთან რომ დავავარცხოთ ეს ვირუსი. შესაბამისად ორი სიტყვით ესეც რომ თქვათ, აი როგორ გავუმკლავდეთ ამ შიშს რომ დავძლიოთ ეს შიშიც და ასე თქვა თუ რაიმე გამოგვჩა ნერვულ სისტემებთან დაკავშირებით კოვიდის დროს, ესეც რომ დავამატოთ რჩევის სახით და დავასრულოთ ხელოვნელი ეთერი. ალბათ უფრო მნიშვნელოვანია ხა ამ ეტაპზე არის ვაქცინაცია. ახ მე თვითონ გადავიტანე კიდევაც და ვაქცინირებული ვარ, ყველა ჩემი ოჯახის წევრი ვაქცინირებულია სხვადასხვა ვაქცინით, ასე ვთქვათ, და ვიცი რომ ვაქცინას არაფერი ესეთი არ მოსდევს რთული. ხა რა თქმა უნდა ყველა ქიმიურ ჩარევას აქვს თავისი გვერდითი მოქმედება. ახლა მე გეკითხები თქვენ, რომ ყოფილიყო გზაში, ეკბინა თქვენთვის ძაღლს და გაქცეულიყო ეს ძაღლი. წახვიდოდით თუ არა და გაიკეთებდით სოფის აცრას? რა თქმა უნდა გაიკეთებდით, ხო ესეა? იმაშინ, როდესაც თქვენ არიცით, ის სოფიანია თუ არ არის, ხო? 50-50-ია, ხო? ასევია ამ შემთხვევაშიც, კოვიდის შემთხვევაშიც. თქვენ არ იცით, რომ დაგვემართება ის იოლად გადავიტანთ იმას, თუ მძიმედ გადავიტანთ ან საერთოდ ვერ გადავიტანთ. აქაც 50-50-ია ზუსტად. ამიტომაც ჯობია წავიდეთ და ავიცრათ.
ცოფის აცრას გაცილებით მეტი ნეიროტოქსიური მოქმედება აქვს ვიდრე ამ ვაქცინებს. შემიძლია ვთქვა, რაც მე თვითონ გავიკეთე, არაფერი. სინოვაკის თავიც არის, კირიქით ერთი კვირის მანძილზე ენერგიაზე ვიყავი, ჯანზე ვიყავი და ასე შემდგომ. მაგრამ ახლა რასაც უყურებ ირგვლივ, ძალიან ბევრ ადამიანს აქვს შიში, რომ ვაიმე, მე ალერგია მაქვს, რამე რომ დამემართოს. მithumetes ახალციხეში იყო ეს შემთხვევა, სამწუხარო შემთხვევა იმექთანთან დაკავშირებით და ამიტომ ყველას აქვს შიში. თუ კი ავიღებთ იმ პოზიციას, რაც ექიმებს აქვთ, ექიმები ვარჩევთ ჩვენ ყოველთვის ორი უარესობიდან ნაკლებ უარესობას, ხო? რო ავიღოთ ვაქცინით, საქართველოში გარდაცვლილია ერთი ადამიანი ვაქცინაციით და არა ვაქცინაციით, ან ვინც არ გაიკეთა ვაქცინა, გარდაცვლილია 7000 და თორჯდები მეტი, ხო? ანუ ძალიან დიდი სხვაობაა ამათ შორის. მეორეც ერთი, ამ წუთას ყველგან სადაც არის ვაქცინაცია, იქ ყველგან აქვთ ადრენალინი, ყველგან აქვთ დექსამეთაზონი, პრედნიზოლონი, ყველა საშუალება, რაც კი საჭიროა პირველი პირველადი დახმარების ჩასატარებლად. და თითქმის არსად არ დასჭირებია, შეიძლება იყოს ერთი ან ორი შემთხვევა. თუ სადმე ვინმე იყო, რომ ვაიმე ცუდად გავხდი, ვაიმე, ყველგან არის შფოთვა და შიში, რომ რაღაცა დამემართება. მე მქონია შემთხვევები პაციენტების, რომელიც გაუკეთებიათ ვაქცინა და ეშფოთვა და შიში გაგრძელებულა და ერთი კვირის მერე უკვე აი ვაქცინამ დამიტოვა, ვაქცინამ არ დაუტოვა უბრალოდ შფოთვა და შიში, რომელიც დაიწყო ვაქცინაციის შემდგომ, ის თავისით არ მოიხსნება თუ არ მოხსნა ექიმმა. Ну, ისე შემთხვევაში თუ კი გვაქვს შფოთვა და შიში, შეიძლება ავიღოთ რაიმე დამშვიდებელი პრეპარატი, არაფერი უკუჩვენება არ აქვს, თუნდაც ვაგოსტაბილი ავიღოთ, აცრის წინ და დავლიოთ ორიაბი. შეგიძლიათ აიღოთ ვალერიანი ჩვეულებრივ 30-40 წუთი, შეიძლება იყოს კორსიზი აცრამდე და აცრის შემდგომაც. ასე რომ არაფერი. აცრის შემდგომ თუ რაიმე რთულდება, ეს მაინც რთულდება შფოთვის გამო, შიშის გამო და არა იმის გამო, ხო, ნერვული სისტემის გამო. მეორეც ერთი, სულ აქვთ ერთმანეთში ინფორმაცია ცვლიან, რა თქმა უნდა, პაციენტები და ესეც მინდა დავამატორო. ფაიზერით აცრის შემდგომ ძალიან ბევრი იძახის, რომ აი პირიქი ცუდად ვიყავი, ძალა არ მქონდა, აღონი არ მქონდა, რაღაცა სხვა ჩივილები წამოვიდა. ფაიზერის აცრა ძირითადად არის ძლიერი აცრა, რომელიც არის შემუშავებული ისეთი ადამიანებისთვის, სადაც არის სუსტი იმუნიტეტი. და უმჯობესი ასეთ ადამიანებს დაუტოვოთ. ესეთი არის ორსულები, ესეთი არის დიაბეტის მქონე, ესეთი არის სიმსივნის მქონე პაციენტები, იმუნოდეფიციტის მქონე პაციენტები, რევმატოლოგიის პაციენტები, სადაც იმუნოსუპრესია, ან სხვა დიალიზე მყოფი პაციენტები, ანუ მძიმე კატეგორია, სადაც ორგანიზმი ისედაც დასუსტებულია და მას სჭირდება ძლიერი ბიძგი იმისთვის, რომ იმუნური სისტემა ჩამოაყალიბოს. ხა, ახალგაზრდა ჯანმრთელი, როდესაც იკეთებს მას, ამ შემთხვევაში ხდება საკმაოდ ძლიერი იმუნური სასუხის განვითარება, დიდი რაოდენობით ხდება ანტისხეულების სინთეზი და ამ დიდი რაოდენობით ანტისხეულების სინთეზს, რა თქმა უნდა, ჩვენი ორგანიზმიდან ენერგია მიაქვს. ცოტას სისუსტესაც გვაძლევს, უხალისობასაც გვაძლევს, გაღიზიანებადობასაც გვაძლევს. ეს არის უბრალოდ ის ბუნებრივი პროცესი, რომელიც აცრას უნდა მოყვებოდეს და არა ის, რომ აცრამ რაღაცა გაართულა. ხო, რა ვიცი, ახლა მე იმედი მაქვს, რომ ბევრი გაითვალისწინებს ამაზრს და ხო, იმაზე აღარა მაქვს ლაპარაკი, რომ ეს ჩიპი არ არის და არავის არ ჭირდება ჩვენი დაჩიპვა არაფერში, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ თან დაგვაქვს ტელეფონი ყველგან, რითაც ყველა განგვიპოვის, ხო, ესეა, თუ ჩიპზე ალაპარაკი, ჩიპია ეს ტელეფონიც, ყველგან გვიპოვის და ყველა ინფორმაცია რაც ჩვენზე უნდა თიქიდან ამოიღებენ. ასე რომ, ну, ალბათ ამაზე არც არის ლაპარაკი ხა. ესე იგი, კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაგიხადოთ საინტერესო რჩევებისთვის, ჩვენი მსმენელისა და მაყურებლისთვის. დაგემშვიდობებით და ჩვენს მსმენელს შევახსენებთ, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით ნერვულ პრობლემებზე, რა გართულება შეიძლება დაუტოვოს ადამიანს კორონავირუსმა, ასევე თვითონ კოვიდის პერიოდში, როგორ უნდა მოიქცეთ ამ დროს და როდის უნდა მიმართოთ ექიმს. ამ კითხვებზე და სხვა საინტერესო კითხვებზე ჩვენს ეთერში პასუხობდა კლინიკა მეთჰორმონის მიერ მოწვეული ექიმი ნევროლოგი ანი ჩიქობავა. მადლობა ქალბატონო ანი, დაგემშვიდობებით. კარგად ზანდებოდეთ. კარგად. ჩვენ კი მომდენო ხუთშაბათს ახალი თემით ახალ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით ნახვამდის.